წინა ვიდეოში განვიხილეთ ეპოქსიდების მიღების ორი გზა. პირველი იყო პეროქსიმჟავების გამოყენებით, მეორე კი ჯერハロჰიდრინის წარმოქმნით ალკენიდან და შემდგომ ფუძესთან ურთიერთქმედებით, ამით კი ვაკეთებდით ინტრამოლეკულურ ვილიამსონის სინთეზს. ახლა კი განვიხილავთ ამ რეაქციის стереოქიმიას. Вицитеროм ვიצგებთ алკენით. Алკენი შეიძლება იყოს цис. Алკენი, სადაც R ჯგუფები ერთ მხარესა, ან ტრანსалკენი, სადაც R ჯგუფები საპირისპირო მხარეს არიან. თუ გვაქვს циსалკენი, ეპოქსიდიჩიც R ჯგუფები ერთ მხარეს შეგვეკნება. ხოლო რაც შეეხება ტრანსалკენს, რადგან ტრანსалკერში R ჯგუფები საპირისპირო მხარესა, ეპოქსიდიჩიც საპირისპირო მხარეს შეგვდება R ჯგუფები. მოდი ახლა განვიხილოთ მაგალითი. დავშოთ, გვაქვს ასეთი ტრანსალკენი. იგივე ე ჰალკენი. აქედანი ყოს დაკავშირებული მეთილის ჯგუფი. აქედანი კი კონდეს, რა ვიცი, ethylის ჯგუფი მოდი. აქეთ კი რა თქმა უნდა გვექნება წალბადები. ვაურთ ერთმედებთ ан пероксимჟავასთან, ан ჯერ галоჰიდრინს წარმოქმნით და შემდეგ ძლიერ ფუძესთან ურთიერთქმედებს. შემდეგ ათ ორივე შემთხვევაში მივიღებთ ეპოქსიდს. ორივე შემთხვევაში კი გვექნება ორი განსხვავებული პროდუქტი და მოდი ორივე დავხატოთ. პირველ შემთხვევაში თუ ჩვენი ო ზემოდან დაომაგდებოდა, გამოვიდოდა ასეთი ნაერთი. გვაქვს C დაკავშირებული C-სთან, აქ ვაქვს რა თქმა უნდა O მეთილის გუფი გქნება საპირისპირო მხარეს, წყაბად იქნება ჩვენ მხარეს. აქ მარცხენა ნახჟებadze, წყაბად იქნება ჩვენ საპირისპიროდ მოქცეული, ხოლო ethylის გუფი იქნება ჩვენკენ მოქცეული. მეორე პროდუქტი კი, ικნობოდა თუ os საპირისპირო მხრიდან შეუერთებდით, თუ შეუერთებდით და შემდეგ შემოაბრუნებ ამ მოლეკულას, მივიღებთ შემდეგ რაი რამეს. პირველ რიგში დავხატავ ჩვენს ეპოქსიდის გუფს, რაც იგივეა C ორი ც დაკავშირებული ოსთან. ხოლო რაც შეეხება მეთილის ჯგუფებს, დაწqalბადებს, უიქაც წყალბადის მიწერა დაmauწყდა. აქ ექნება მეთილის ჯგუფი ამჯერად. ასე იქნება. წყალბადი აქეთ ჩვენგან იქნება ethylის ჯგუფი, ხოლო ჩვენკენ იქნება წყალბადი. S2 აი ერთი კი არის ერთ-მანეთის ენანტიომერი, რადგან 2v ნახშირბადზე აქვს საპირისპირო კონფიგურაცია. ანუ აქვს ორიキრალური ნახშირბადი და 2vキრალური ნახშირბადზე არის საპირისპირო კონფიგურაცია. როდესაც აქ არის ethyliskuphit, ჩვენ კენ მომართული, ამ ناحيه არის ჩვენ საპირისპიროთ. რაც ეხება მარჯვენა ნახშირბადს, როდესაც zeta найერჩი მეტილიარი ჩვენ საპირისპიროთ აქ არის ჩვენ კენ მომართული მოდი ახლა გაჩვენებთ თუ რა თოქებაა ეს პერრიქში გადავხატავ ჩვენს ალკენს და ამჯერად სხვა პერსპექტივიდან შევხედოთ აქეთ იყოს მეტილის ჯგუფი აქეთ წყაბადი აქეთ ethylish ჯგუფი და აქეთ წრავბადი. ვიცით რომ რადგან sp2 ჰიბრიდიზაციისა არის s2 ნახშერბადი, ეს ციბრტყეში იქნება მოქცეული s4 ჩამაცვლებელი. ეს არის ert ციბრტყეში. შესაბამისად, ჟაგბადი ან ზემოდან დაუკავშირდება ეს მექანიზმი არ არის უბრალოდ ხატავ ან ან ქვემოდან დავკავშირდება. ორივე შემთხვევაში კი ვიღებთ სხვადასხვა პროდუქტს. მოდი ჯერ დავხატოთ ზევიდან შეერთებული ჟანგბადი. პირველ რიგში გადავხატავ ამ ორ ნახშირბა ჭურის მასას და ზემოდან დავკავშირებ ჟანგბადს. ხოლო რაც შეეხება დანარჩენ ჩამაცლებებს, ისინი მეტნაკლებად უცვლელია, უბრალოდ ოდენავ ჩაიწეოდნენ ქვევით, რადგან ზემოდან ჟანგბადი დაუკავშირდა. აი გქნება ჩვენი CH3, bodits CH3-ს აგარდაოცერ, უბრალოდ კონდეს ასე ხაზი. და აქეთ ethyl iscupi იქნება შესაბამისად ქემოთ მიმართული და აქეთ ასევე ქემოთ იქნება წყალბადი. თუ ქემოდან დაუკავშირებთ ჩვენ ჟაგბადს, მივიღეთ შემდეგნაირი პროდუქტს. ამჯერად ქემოთ იქნება ჟაგბადი მიმართული, აქეთ იქნება ზემოთ მიმართული, მეთილიშკუფი აქეთ. წყალბადი აქეთც. ზემოთ წყალბადი მიმართული და ზემოთ ასევე აქ მიმართული ჩვენი ethyls ჯგუფი. ასე არჩანს კარგად რომ ეს ორინაერთი არის ერთმანეთის Enantiomeri, ამიტომ მოდი გადავხატოთ ისინი. სანამ გადავხატავ, უნდა აღვნიშნო რომ 50-50% შანსი არის ან ზემოდან შეტევის, ან ქვემოდან შეტევის, შესაბამისად enantiomerებს. ტოლი რაოდენობით ვიღებთ შესაბამისად ხსნარი გამოდის racemate ხსნარი. აუდი ახა დავიწყოთ გადახატვა. შევხედოთ მარჯვნიდან ჩვენს მოლეკულას და დავიწყოთ დახატვა. აკვოქს ჩვენი ცენტრალური ორი ნახშიბადი რომელსთანაც დაკავშირებულია ჟანგბადი ჩვენკენ არისაკეთ მეთილის ჯგუფი მომართული და ჩვენგან წყალბადი აკეთ მარცხნივ, კი ჩვენგან არის წყალბადი მომართული. ჩვენ კენ უფრო სწორად და ჩვენ საპირისპირო მხარეს არის ethyl-ის შკუფი. რაც ეხება ამ მეორე მოლეკულას, მოდი ისევ მარჯვნიდან შევხედოთ და გადავხატოთ. დავხატავ თავიდან. ცენტრალურ ორ ნახშიბათს, რომელთანაც ਖემოდან არის O დაკავშირებული, ჩვენ კენ არის მომართული. წყალბადი ჩვენ გან არის მემართული 에თილის ჭგუფი. ახეთ მარჟნი ჩვენ კენ არის მეთილის ჭგუფი მემართული და ჩვენ გან არის წყალბადი მემართული. ასე კიდევ ოდნავ უკეთ ჩანს, რომ ეს ორი molekularis ერთმანეთის ენანტიომერი, რადგან თუ ავიღებთ ამ molekulasdas zemo-tan davadeb ან მოდი გადავხატავ ბარემ და გაჩვენებთ თუ რას გulisმობ. თუ დავხატავ აქ ასეს სარკეს და გადავხატავ ამოლეკულას, მოდი ოდნავ შევამოკლებ, რომ ნახატის მსგავსი იყოს. აქ ექნება მეთილის ჯგუფი, აქ ექნება წყაბადი, ასე, ოქვემოტკენ იქნება წყაბადი მართული. აქ უნდა მეწერა წყაბადი არის და აქეთ ასე იქნება მიმართული ჩვენი ethylis ჯგუფი. შედავთ რომ ესენი არის ერთმანეთის სარკის ანარეკლი, იმიტომ რომ მასე დაוחათე. ხოლო რაც შეეხება მარჯვენა მოლეკულას, ეს დამოუკიდებლად დაוחათეთ და აღმოჩნდა რომ ეს ნახატი და ამ ნაერთის სარკის ანარეკლი არის ერთი და იგივე. შესაბამისად, ეს ორი ნაერთი არის ერთმანეთის ენანტიომერი. არსებობს სხვა გზა ამ ორი ნაერთის ენანტიომერობის დამთキცების შეგვიძლია უბრალოდ ეს მოლეკულა ამოვაბრუნოთ ისე რომ ჟან-ბატისტ ზევით აღმოჩნდეს გვაქვს ასე ჩვენი ცენტრალური ნახშირბადები რადგან ამოვატრიალეთ ამჯერად წალბადი იქნება ჩვენ kernel მომართული მარჯვენა ნახშირბადის მეთილის ჯგუფი იქნება საპირისპირო მიმართული აკეთ წყალბადი იქნება ჩვენ გან მომართული, რადგან ამოატრიალეთ ხოლო ethylschupi კი იქნება ჩვენ ken მომართული. ახლა მოდი შევადაროთ S2-ა1 მარცხენა ნახშირბadze. ხედავთ რომ კონფიგურაცია Sapir ispiroa, რადგან აქ მეთილის ქოფი არის ჩვენ საპირისპიროდ, ხოლო აქ არის ჩვენ კენ. მარჯვენა ნახირბადზეც აქ მეთილის ქოფი არის ჩვენ კენ მომართული, აქ კი ჩვენ საპირისპიროდ არის მომართული. რადგან ორივე კირალურ ცენტრზე არის საპირისპირო კონფიგურაცია, ესე იგი, მართლაც ენანტიომერები არიან ეს 2NA1. ეს სამი სტრუქტურა კი არის ერთი და იგივე. მოდი ახლა ამ molekulis დასახელებას ვწადოთ. პირველ რიგში უნდა ვიპოვოთ ყველა ზიგზელი ჯაჭვი, რომელიც შეიცავს ჩვენს ეპოქსიდის ჯგუფს და ისედავ ნომროთ, რომ ეპოქსიდის ჯგუფს ყველაზე დაბალი რიცხვი კონდეს. ამ შემთხვევაში ჩვენი ჯაჭვი არის ეს და უნდა დავიცოთ მარჯვნიდან დაანომრა, რადგან მასე 2-3 ეპოქსიდი გვექნება და არა 3-4. მოდი, გაჩვენებთ როგორ ისვობთ, მარჯვნიდან დავიწყოთ დაანომრას 1 2 3 4 ხუთი ნახშირბადი გვაქვს, ესე იგი გვაქვს პენტანის ფუძე და მეორეზე და მესამე ნახშირბადზე გვაქვს ეპოქსიდის ჯგუფი. შესაბამისად, ამ მოლეკულის ახელი არის 2-3 ეპოქსიპენტანი. მაგრამ ეს სრულის ახელი არ არის ამ მოლეკულის, რადგან როგორც ვახსენე, გვაქვსキრალური ცენტრი მეორე და მესამე ნახშირბადებზე. ამიტომ უნდა გავარკვიოთ კონფიგურაცია. მოდი დავიწყოთ მესამე ნახშირბადით. გვაქვს დაკავშირებული მასთან ჟანგბადი, ნახშირბადი, ნახშირბადი და წყალბადი. ჟანგბადი რა თქმა უნდა ყველაზე უფросი იქნება. ხოლო წყალბადი იქნება ყველაზე უმსხროსი. ყავს ფრე ამ მე-4ე ნახშირბადში ნახშირბაწა და მეორე ნახშირბადში. მოდი დავაკვირდეთ რასთან არიან დაკავშირებული ეს მე-4ე ნახშირბადი და მეორე ნახშირბადი. მე-4ე ნახშირბადი დაკავშირებულია ნახშირბადთან კიდევ ერთთან და კიდევ ორ წყალბადთან. რაც შეეხება მეორე ნახშირბადს, იგი დაკავშირებულია ერთ შანკბადთან, ერთ ნახშირბადთან და ერთ წყალბადთან. შესაბამისად, მეორე ნახჟიბადი დაკავშირებულია O-სთან, C-სთან და H-თან, უფრო ზუსტად თუ დავალაგებთ, ხოლო მეოთხე ნახჟიბადი დაკავშირებულია C-სთან, H-თან და H-თან. უნდა შევადაროთ მეორე ნახჟიბადის ჩამナცლებები მე-4-ე ნახჟიბადის ჩამナცლებთან და ვხედავთ, რომ მეორეს ჩამナცლებები არის უფrosi. შესაბამისად, მეორე იქნება უფrosi მე-4-ეზე. ესე იგი, გამოდის რომ ჟანკ პატე არის პირველი, მეორე ნახშირბადი გამოვა. მეორე. მეოთხე ნახშირბადი გამოვა. მესამე წყალბადი კი გამოვა მეოთხე. თუ წყალბადი არის უკვე ჩვენ საპირისპირო მოქცეული, ანუ ყველაზე უმცროსი ჯგუფი არის ჩვენ საპირისპირო, შესაბამისად შეგვიძლია დავაკვირდეთ რიგის. ამ მდევრობას რაც არის, როგორც ხედავთ, საათის ისრის მიმართულებით შესაბამისად გვაქვს მესამე ნახშირბადზე R კონფიგურაცია. აქ მივაწერ, რომ დავიმახსოვროთ. და ახლა მოდი ვნახოთ მეორე ნახშირბადის კონფიგურაცია მე-4 ნახშირბადისთვის. მოდი, Urjit აღნიშნავ. პირველი იქნება რა თქმა უნდა ჟანგბადი, მე-4 იქნება წყალბადი და დაგვჭა 2 ნახშირბადი. ერთი არის მეთილის ჯგუფი ნახშირბადი და მეორე არის ეს მე-3 ნახშირბადი, რომელიც ეპოქსიდის ნახშირბადია. მოდი, აღარ დავწერ, რომ აღარ დაწურ ჩამナცვლებს და პირდაპირ ვიტყვი რომ მესამე არის უფროსი რადგან იგი დაკავშირებულია ჟანგბათთან, ნახშიბათთან და წალბათთან, შესაძლოა ეს მეთილიშგუფი მარტო წალბადეთთან არის დაკავშირებული, შესაძតាមისად ეს იქნება მეორე და ეს იქნება მესამე უფროსობის მიხედვით. ხედავთ რომ გვაქვს საათის საპირისპირო მიმართულებით რიგი 1 2 3 ანუ h gauss s s gauss მაგრამ ხედავთ რომ წყალბადი არის ჩვენკენ მოქცეული, შესაბამისად უნდა ავიღოთ S-ის საპირისპირო, რადგან წყალბაც თუ მოაქცევთ ჩვენს საპირისპიროდ, საათის საპირისპირო მართულების მაგირდა გვექნება საათის მიმართულება, შესაბამისად გვექნება ერი. ამიტომ მეორე ნახშირბადზეც გვაქვს ერი კონფიგურაცია. ანუ ამ ნაერთის სახელი გამოდის 2R 3R 2,3-ეპოქსიპენტანი. რა შეიძლება ამ მოლეკულის ენანტიომერსანუ? ამ მოლეკულას ვიცით რომ ეს არის მისი ენანტიომერი შესაბამისად 2vキラル ცენტრზე საპირისპირო კონფიგურაცია უნდა კონდსა შესაბამისად r-ის მაგვრად უბრალოდ s დავწერთ და მისი სახელი გამოდის 2s 3s 2,3-ეპოქსიპენტანი.